და ბატონებო, თქვენს წინაშეა ნანუკა გულუას მომხიბლავი ხუთშაბათი. ძალიან დიდ ბოდის გიხდით. ორი მეგრელოს მას დაინახავს უკაცრავად შეყვებიან საუბარს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ძვირფასებო. მე მყავს არაჩვეულებრივი სტუმრები, ეზოთერიკოსი, ქვეყნის ცნობილი ეზოთერიკოსი და ახლა უკვე მოცეკვავე ანზორ ოდიშარია და მისი უნიკალური პარტნიორი ნიცა ციბაძე. როგორ ახართ, როგორ განწყობაზე ხართ? მადლობა, ფანტასტიურად. მადლობა მოწვევისთვის. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ აი ამ რეჟიმში დამთანხმდით და მოხვედით ჩემთან. ჩვენს მაყურებელს მივესალმები და დღის ბედნიერ განწყობას სიამოვნებით გაუსიარებთ. დიდი სიამოვნებით გვინდა ესეთი სტუმრები არაერთხელ სტუდიაშიც და ყველგანაც ვინც მხოლოდ ბედნიერებას ასხივებს. მოდით პროექტზე დავიწყოთ და მე ისე ვერ გაგიშვებ რა თქმა უნდა რომ აი დღეს ჩემი სტუმარი ხარ და ბოლომდე ვიცი რომ შენი პარტნიორი დამტუქსავს მაგრამ უნდა შენი დრო მეც გამოვიყენო და ჩვენც გჭირდები სტუდიაში. პირველ რიგში ქვეყნის ყველაზე ისეთ მასშტაბურ პროექტში ხართ ცეკვავენ ვარსკვლავები. მაინტერესებს როგორ მოხდა ეს ყველაფერი? შენი სურვილი იყო, გიფიქრია ამაზე, არ გიფიქრია, გიგრძნია ეს ყველაფერი, გაგითვლია, სადღაც დაგხვედრია თუ მოულოდნელი იყო ეს ყველაფერი? შემოთავაზება. წინა გადაცემები ცეკვავენ ვარსკვლავებში ვიყავი სტუმრად, ვესწრებოდი ხოლმე. და არც კი დავუშვებდი. წინა სეზონს გულისხმობ, ხო? გულშემატკივრობდი ხოლმე სხვადასხვა ადამიანებს და ნიცანო ახლა. ნუ ნიცას გულშემატკივრა. იქ დავინახე და მივხვდი რომ ეს ის არის და მე ვარ და შემდეგში სადღაც გადავიკვეთებით. მაგრამ ვერც კი დავუშვებდი, რომ შეიძლება მე როგორც ვამბობ ხეს მეცეკვა და შესაბამისად გია იყო ჯაჯო ჩვენი საერთო მეგობარი გამომიჩურჩულა რომ რუიცეკო ნეტა რა იქნებაო და ნუ ეს სიტყვა მახსოვს ეხლაც აი ნუ არაფერი წავიდა სულეკ იყო მოკლედ ეს ცეკვავენ ვარსკვლავების ჩემი აქ სტუმრობა აი ამ პროექტში და მონაწილეობა მისი დამსახურება უბრალოდ განაჩენია. აი ესეთ მიბრძანა რომ ვიციო რომ შენ არ ხარო მაინდა-მაინც მოქნილიო, მაგრამ სხვა გზა არ არის, უნდა იცეკვო და მოქნილი ყავს პარტნიორი და კიდე მოქნილი ულამაზესი და უკარგესი მოცეკვავები ყავს ჩვენს ქვეყანას და ეს პროექტი ზუსტად არის იმის რომ აცეკვოს ხეებს შე როგორც ამბობ და მე როგორც ვამბობ არაპროფესიონალები უბრალოდ მე ბოლო ტურში ვნახოთ რა და როგორ იქნება გიჭირს ანზორ და მე შენ პარტნიორსაც ვკითხავ მე არაფერი არ მიჭირს იმიტომ რომ ყავს ისეთი ადამიანები გვერდით, ნიცა სახით, ქორეოგრაფები, რომელიც გვეხმარებიან და ნიცა ისეთი ადამიანია ზოგადად, რომ კეთილი, კუნთი არ გეტკინოს, გიფრთხილდება, ზედმეც არ გავარჯიშებს. აი, სულ შენს გვერდით არის გამხნევებს, ეს ხუძამნიშნულოვანია. და შესაბამისად ნიცა ვერ მოიცანი ხო შენი თავი? არ მიჭირს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გშველის. ნიცა რეალობა გითხარი ძალიან გთხოვ, რა შეასაქმე? რეალობა არის ასეთი, რომ ანსორს დღე და ღამე ვავარჯიშებ. რომ მეუნება რომ აი ფეხზე დამაბიჯე, არა უშავს, გააგრძელე. მე მოუყვანე მაგალითი რომ მე ვიგრძე ფეხის და ისე ვიცეკვე ტურნირი, თქოთ იცეკვა და ნუ ვუთხარი რომ სურო ფეხი მოგტკდეს, მაინც და გააგრძელო ცეკვა. ეგ არაფერი არ არის მოცეკვავისთვის. და რადგანაც შემოვიდა ამ პროექტში უკვე მოცეკვავე გქვია, ხო, რა ვიცი. ესეთი. ალბათ. აზარტული ხარ, აზარტული. მართლა? აზარტული ვარ. ზოგადად მნიშვნელოვანია ჩემთვის გამოწვევები ცხოვრებაში და თუ ცეკვას არ ჩავთვლი, ყოველთვის საკუთარ თავს სხვადასხვა გამოწვევებს ვუმზადებ ხოლმე და მიყვარს აი ახალ მიმართულებაში საკუთარი თავის გამოცდა, რასაც ვთვლი რომ გამომდის ხოლმე. სულ გამომდის, აი ცეკვებში არ ვიცი რა, მაგრამ ზოგადად გამომდის. ცეკვებში შენი პარტნიორი ნიცა მე მუქრება ხოლმე რომ ფეხს მოგაჭრიო. არ მოჩილება თუ რა ხარ. ანუ საწყისი ეტაპიდან ამ ეტაპამდე როგორ იზრდა აქ? რისი ბრალია, ფსიქოემოციურად, თვითონ რო იცეკვა.
ფეხნაღრწობი უნდა რომ შენც გამოგაცდებინოს ეგ ყველაფერი. ბოლო ტურამდე გადავდოთ ეგ ამბები, როცა უფრო რთულ ილეთებს შეასრულებს და ისე რეალურად მაინტერესებს, თუმცა ხა ჩემი როგორც დილეტანტის თვალით დანახული, მართლა პირველი ტურიდან ვიდრე ხა ბოლო ტურამდე ზრდა ძალიან ისეთი თვალსაჩინო არის, მაგრამ შენ როგორ ხედავ, რომ მოყვება უფრო ადვილად ითვისებს თუ სხვათა შორის თავიდან რომ მოვიდა ვერაფერს ვერ აკეთებდა და ახლა თავიდან ბოლომდე ჩავყავს ცეკვა ისე რომ არ ეშლება და მე ვფიქრობ რომ კარგი ზრდა არის ხო იმიტომ რომ თავიდან რომ მოვიდა სად მოვედიო საერთოდ ვერ ხვდებოდა და გაუჭირდა და ახლა ბევრად უკეთესია ვფიქრობ ცირალი მე პირადად თუ მკითხავთ, აი მე როგორც მაყურებელს უფრო მაინტერესებს ადამიანი, რომელიც ვერ მოძრაობს, ცეკვაზე არ უვლია, ეს მისი პროფესია არ ყოფილა. აი ის რა შედეგს დადევს ბოლოს სადღაც. ეს უფრო საინტერესოა, მისი პროგრესის ყურება, ვიდრე ისედაც რომ ელასტიურია, ისედაც რომ ცეკვავდა, ისედაც რომ კარგად გამოზდის ეს ყველაფერი, ნუ ეს გასაგებია და ძალიან ლამაზი სანახავია, მაგრამ აი ეს პროგრესიც ჩემთვისაც როგორც მაყურებლისთვის არის აზარტი და დარწმუნებული ვარ და ვიცი რომ გულშემატკივრებით მთელი არმია ყავს და აი კიდევ ერთხელ მადლობა მათ რო არა ჩემი გულშემატკივარი პირველ რიგში რაც ყველაზე მეტად გამაკვირვა და ამ პროექტის მადლიერი ვარ ეს არის ის რომ ხარდამჭერების მთელი არმია მყოლია და არ ვიცოდი მართლა ხო მითხარი რა როგორ წერილებს იღებ როგორ მესიჯებს იღებ საოცარ SMS-ებს ბავშვები განსაკუთრებით აი არ ველოდებოდი ამას ჩემი ნათესავები ახლობლები მეგრელები კი იცი გამოჩნდნენ რო არ ჩავთვალო საერთოდ უცხო ადამიანები ისეთ სიტყვას და სიყვარულს ავლენენ და ისე მოიხსენიებენ ჩემს არცეკვას რომ აბარაკენი იცეკვე შე რო ხელს გაშლი ეგ არის და ასე შემდეგ მომხნევებენ რომ მოსწონთ და გამხნევებენ ამად ღირდა მე ვამბობ რომ ჩემთვის ყველაზე მთავარი არის იმ ადამიანების შეფასება ვისაც მე ვუყვარ ვარ და არა იმას ვისაც არ ვუყვარ ვარ იმიტომ რომ იმათვის რაც არ უნდა გააკეთო მაინც ხო იცი რომ არის ადამიანები რომლებიც ბოროტები არიან დაბადებიდან და მათ ვერაფერს ვერ უზამ ნუ ესე უნდა კონკრეტულად ეხა გაგრამე გულისწყვეტ ამ პროექტთან დაკავშირებით თუ ზოგადად ამბობ ზოგადად ვამბობ არის ეზოტერიკაში არის ორი ტიპის ადამიანები ენერგიის გამცემი და ენერგიის მიმღები ხო ენერგიის მიმღები ადამიანები მანიპულირებენ ემოციებით და სულ პირიდან გამოდით ნაგავი და თუდი ენერგია. ამით მიაქვთ ენერგია, კარგი ენერგია მიაქვთ ეს იციან მათ თუ უბრალოდ გაუცნობიერებად აკეთებენ ამას. არა, იციან რომ ბოროტები არიან, მაგრამ ეს მოსწონთ. სიამოვნებთ. ეს ენერგიის წაღების. როგორი ბოროტი ვარ. შენ ყავს ესეთი. სად პროექტში დაიწყო საინტერესო. ვინც ამბობს რომ ბოროტი ვარო. ხო. თვითონ ამბობს, მე არ მithქვია ეს ჩემ. ვინ ყავს მითხარით? თქვათ ყველაფერი, ვინ ამბობს ბოროტი ვარო? უყურეთ წინა გადაცემას და მიხვდებით. მე მივხვდი. არ ვთქვათ, არა. თუ კიდე მეგრულად ვთქვათ რაღაცეები, არ ვთქვათ ვიჭორავთ, კიდე. მე ვიჭორავთ. გასაგებია. ხო, შესაბამისად ეს ყველაფერი ზოგადად არა. ჩემზე არ მოქმედებს, იმიტომ რომ ესეთი იმუნიტეტი გექნება ძალიან გაძლიერებული. იცი რა არის, რომ იმდენად დიდი სიყვარულია ჩემს ირგვლივ, რომ ბოროტებისთვის ადგილი არ რჩება. თან მე არ ვარ ადამიანი ფსიქიკით სუსტი. ამიტომაც პირველ რიგში ორი მიმართულება მაქვს, ან მეწოდება ადამიანი, ან მიყვარს. ზირთადად არიან ისინი, ვინც მიყვარს ხოლმე. მესამე შეგრძნება არ გიყვარს ან გძულს არა გაქეგ შეგრძნება. არავინ არ მძულს, ღმერთმა გადაარჩინოს უშუალოდ. ეს კარგად იყვნენ. იცი რა არის, აი ამ პროექტის მთავარი მიღწევა ჩემთვის მაინც ეს არის, რომ ძალიან ბევრი ადამიანის მხარდაჭერა ვიგრძენი და ეს ხმებშიც გამოიხატება და მე ვთვლი რომ თავარი შემფასებელი ამ პროექტზე იმისთვის არსებობს საკვამენ ვარსკვლავები იმისთვის არსებობს ნიცა იმისთვის ვარსებობ მე რომ ვიღაცა იქ ეკრანს იქით გავახაროთ და იმას გაეღიმოს და მგონი ამას ვახერხებ. ნამდვილად ახერხებთ. ვერ ვცეკვავ კარგად, მაგრამ ვაღიმებ. კი, შენი პოზიტივი და შენი სიკეთე ნამდვილად გადამდებია, ნიცას პროფესიონალიზმი ორივეს ყოფნით. შესაბამისად, შენი პროგრესი მართლა გულწრფელად გეუბნები, რომ ხა
მართლა ბოროტი უნდა იყო, რომ ვერ დაინახო პირველიდან, აი ბოლო ტურამდე, როგორც რაღაცა სწორად გააკეთა ეს ყველაფერი და ჩემი თქმა არ ჭირდება, აგერ პროფესიონალმა თქვა, რომ საქსნობად არის წინსვლა და მართლა ძალიან საინტერესოა ამ ყველაფრის ყურება და მინდა რომ ძალიან დიდხანს იყო, მინდა რომ ძალიან დიდხანს გიყურო და მინდა რომ ბოლოს ისეთ ფოიერვერკს მიაღწიო, რომ აი რანაირად შეძლო ყველა, მინდა რომ გაოგნებული იყოს და აუცილებლად ამას ვნახავთ და პლუს ამას მონაწილეები არიან ძალიან კარგი ადამიანები. ამას აუცილებლად გითხავთ. ეხლა ნიცასთან გადავდიოდი შეკითხვით, რომ ნიცა ეხლა უფრო არის აი ამ ტურნირებში, შეჯიბრებებში, ანუ ეგ უკვე გამოვლილი გაქვს და ზუსტად ვიცი, რამდენი რამე გაქვს ნანახი. ეს რაღაცა ესე ჩანს, რომ ძალიან კეთილი პროექტია და ძალიან გვერდში უდგახართ მონაწილეები ერთმანეთს და აქ არ არის, რომ აი შენ გავარდი, მე გავარდი, თუ მე უნდა დავრჩი, შენ უნდა წახვიდე. ესია რეალურად ეს განწყობა თუ უბრალოდ ჩვენ ჩვენება ეგრე. ნამდვილად ესე არის, ყველა არის აი ძალიან ერთგული, ვინმეს რომ რამე გაუჭირდება და იხდება და შორიდან უყურებს, ეგრევე მიდის და ეკითხება, რომ აი აბა რა დაგიხმარო, აბა რა გავაკეთო. ყველა ძალიან მეგობრულები არიან, ყველასთან ძალიან კარგად ვართ, ყველა ძალიან მიყვარს მე პირადად ანზორსაც. ყველასთან ძალიან ერთ სივრცეში ვარჯიშობთ ამდენში და ერთად ატარებთ დღეების განმავლობაში ხო ერთ სცენის და რამე როცა დაგჭირდება ხანის მოდის ხან აი სულ ეგეთი გარემოა და ყველა ძალიან კარგად ვართ ერთმანეთთან ძალიან კარგი შენი პროგნოზები რა არის რომ ახლოს გავიცანი ადამიანები და ამითაც მადლიერება მონაწილეებს გულისხმობ რომელიც ძალიან შემიყვარდა და რომ არაფერი ეს უკვე დიდი სიმდიდრეა. აი, რომ არაფერი ეს უკვე ბევრჯერ ახსენე და ეგრე არა ხარ, რომ ყველაფერი იქნება და მიზნამდე აუცილებლად მიხო და შენი მიზანი ისედაც ეს იყო, რომ აი კარგად ყოფილიყავი ამ სივრცეში. ხო და ამიტომ გეკითხე. ხო და მოდი ახლა ნიცას ვკითხოს. ნიცა წინასწარ რაღაცები იცის თუ არ ამბობს, რაც იცის წინასა თუ შემოდის და გეუნება დღეს ჩვენს მეგობრებს დავემშვიდობებით და პირდაპირ სახელებს და კვალებს ამბობს თუ არაკეთებს ამას. არა, მე არ მეუნება ალბათ თვითონ იცის და მშვიდად რა, განსაკუთრებით მშვიდად არის ხო იმ დღეს. სულ მშვიდად არის და სულ წყნარად არის, როგორ ახერხებს არ ვიცი, მაგრამ იცის ყველაფერი წინასწარ. მეც რო აი ცოტაზე აი რო ვავარჯიშებ და ცოტა რო ხვდები, რომ ნერვები ცოტა ზემოთ ადის, აზორის გაგიმებული, დამშვიდებული, დაწყნარებული და ყოველთვის ვაბალანსებთ. ეგ ძალიან კარგი. აზური რო ამყვეს, მან დატკდება ერთი ამბავი და ნიცა თვითონ შენ როგორც პროფესიონალი ხა ბევრჯერ ანუ თითქმის ტელევიზიაში საკაც ძალიან ბევრჯერ მყოლია ჩვენი ამ არაჩვეულებრივი პროექტის მონაწილეები და პროფესიონალები სულ ამბობენ რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის შეფასების ნაწილი. მონაწილის ეს თავარი არის SMS-ები და ხალხი და ისინი რა სიტყვიან, ხოლო პროფესიონალისთვის აი ჟიურის პროფესიონალური შეფასება არის. აი ამ შეფასებებს როგორ ელოდები და როგორ იღებ და ხო არა გაქვს რაღაცა პროტესტები რომ არა ეგრე არ არის აი რაღაცა ეგეთი განწყობები არის ხოლმე თუ არ არის ეგრე არაფერი პროტესტი არ მაქვს პირიქით პროფესიონალი იმისთვის გვქვია მოსაკვავეებს რომ ყველაფერი მივიღოთ ყველაფერი გავითვალისწინოთ და მეც ბოლომდე უსმენ და იღებ ამ ყველაფერს. ვიცი რომ წინასწარ თქმა არ შეიძლება რა გველოდება და მე მოუთმენლად ველოდები ხოლმე ტურიდან ტურამდე უკვე ცოტა დარჩით და ყველა მონაწილის გამოსვლას და მათ შორის თქვენი პროგრესი როგორც გითხარით ძალიან მნიშვნელოვანია. აი რას გვიმზადებთ და აი იქნება თუ არა ეს შესრულება რაღაცა უკვე კიდევ ერთი ძალიან დიდი გადადგმული ნაბიჯი ვიცი რომ წინასწარ ვერ გეტყვით რას ცეკვავთ მაგრამ ახლა ისეთი ნომერი გვაქვს რომ ინა ნომერთან შედარებით ბევრად უფრო ცეცხლოვანი იქნება ცეკვას ეგეთია. შანსი არ არის ცეცხლი რო არ იყოს ამ ცეკვაში. წყალი მომარაგებული გვაქვს. რამდენად კომფორტულად ხარ ამ ცეცხლში? ფოტოშორის მოიწონა რა? იცი რა არის რომ მე უკვე გრძნობ რომ სადღაც ჩემში მოცეკვავის სული იღვიძებს და მართლა ამბობთ ხუმრობა ყველაფერს. და აი ეს ცეკვა ხელს უწყობს ამ ყველაფერს რომ აი ეს ტანი ათამაშდეს ენერგია მოვიდეს, ცეცხლი დაინთოს, მაგრამ ნიცას ხო სულ ცეცხლი უკიდია ყველა ეტაპზე. ნიცა შემყურე ყველა ცეცხლი უკიდია. ვიშინია რომ არ გადაგვეწვას და ამიტომაც წინასწარ მომზადებული ვარ წყლით, ჩამქრობით. გასაგებია, ისედაც თქვა რომ მაქრობს და მაბალანსებს ჩემი პარტნიორი ეს 2 მეტრიანი გადასარევი ბიჭი. ნიცა იყოს ბედნიერი ამ პროექტის მანძილზე და
და ამახსოვრდეს როგორც არასასიზღარი პარტნიორი, ვინც ხორბა გაუფუჭა. ძალიან მნიშვნელოვანია ეგ. შემდეგი სამი კვირის მანძილზე. შენი ეს იუმორი, შენი ეს განწყობა, ეს სიმსუბუქე მართლა მგონია, რომ ძალიან ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან დიდ დროს ატარებთ ერთად და სხვანაირად წარმოუდგენელია ჩემი აზრით. კი, აი ნიცა მეწოდება ხოლმე ჟიურის შეფასების დროს. მე ხო არ მადარდებს სწორად აღნიშნავს. ესე ამბობს ყველა და გული მეწובה, როცა ეს დგას და ისმენს რაღაცას. ნერვიულობს. ხო, ნუ არა უშავს შენი პროგრესით, შენი უკეთესით და უკეთესი შედეგით უფრო გამართავ ნიცას წელში ამაში მე დარწმუნებული ვარ. ფსიქოლოგიურად ის ხეულებრივად და ესე რაღაცნაირად გამოვა. კი ბატონო, შენი სხეული გადასარავად იყო ჩართული ბოლო ცეკვის დროს. ხო, და კი, სხვა პიროვნება იდექი ნამდვილად სცენაზე. მეც ესე ვხედავ, ნიცაც დამეთანხმდა. ყველა მეს თქვა, იცი, რომ ესე ჩანდა. შენმა გულშემატკივრება რა გითხრეს? ჩემი გულშემატკივრები არიან დიდი სიყვარულით და მხარდაჭერით იმის გამო, რომ ხედავენ, რომ ვიტანჯები. იტანჯები მართლა გიჭირს ეს ყველაფერი, ეს რუტინა, რა თქმა უნდა. ესე ხო ჩანს, რომ აი რაღაცა წაიბოდიალა და ცოდოა. ხარი დაუჭირა. ხო და უფრო გამბევდნენ. აი ხო იყო რაღაც 10 კაცი, გახდა 100. ნუ ეს სიტყვაზე ვგულისხმობ, ხო? და შესაბამისად ეგ ყველაფერი ძალიან მიხარია, მართლა მიხარია. ეს პროექტი არის იმის მომცემი ჩემთვის, რაც ალბათ ამ ეტაპს ძალიან მჭირდებოდა და ეს არის მაყურებლების უზომო უარაფრო სიყვარული. არა იმიტომ რომ კარგად ცეკვავ, ეს მეც ვიცი რომ არ ვცეკვავ. არამედ იმიტომ რომ უბრალოდ ჩემი ადამიანი მოსწონთ. კი, და გრძნობენ ამ ყველაფერს. აი ეს უფრო მნიშვნელოვანია. მოდი გადავიდეთ შენს პროფესიაზე, იმიტომ რომ არ ვიცი, ჩემი ფანტასტიკური პროდიუსერები ხელს როდის დაგვიქნევენ და შენთან საუბარში და თქვენთან საუბარში ძალიან მალე გადის, რომ შენ ძალიან დაკავებული იყავი და შენ დღის რეჟიმი ძალიან გაწერილი იყო და არ არის ეგრე მთავარი ეზოთერიკოსის დრო ასე მოიხმაროს ნიცამ. მოდი ნიცას დავაბრალოთ ეს ყველაფერი. რასაკეთებ? დააპაუზე ეს ყველაფერი თუ იცი რა არის, რომ მართალი ხართ იმაში, რომ შემდეგი 3 თვე უკვე გაწერილი ქონდა ყოველი საათით და აი უცებ როცა ამ ყველაფრის წინ დავდექით, ეს რაღაცა უნდა გვექნა, მაგრამ ვერ უღალატე ადამიანებს და ამიტომ როცა მივდივარ სახლში სადღაც 10 საათზე, საღამოს 10 საათზე, სადღაც გამთენის 4-მდე ვმუშაობ ხოლმე, რომ იმიტომ რომ საჭიროებები, პრობლემები, რაღაცები არის, რასაც ვერ გადადებ და შეუძლებელია უთხრა ადამიანს, ეხლა მე ვცეკვავ და შენ დამეულოდ. უვადოდ გადაიდოს. და შესაბამისად, ვისაც ნამდვილად ეს სჭირდება დახმარება სწრაფ დროში, არის ესეთი პრობლემები, მათთვის ვარ და ჩემს ძილს ვიკლებ, აი გუშინ 4 საათზე მურჩი, მაგალითად მუშაობას და შემდეგ ეს ყველაფერი ასე გრძელდება და განსაკუთრებით დილის დრო, ეს არის 10 საათიდან 12 საათამდე სანამ წავალ, ესე ვთქვათ, სავარჯიშოდ. იქ, მაგრამ აი შესვენებების დროსაც ტელეფონი ჩემ გვერდით არის და თუ ვინმეს დახმარება ჭირდება ან რამე ისეთი მნიშვნელოვანი არის ხოლმე, ყოველთვის ვარ ხაზზე და ვცდილობენ. ასევე ჩემი ჯგუფი ადამიანების, რომელიც ჩემ გვერდით არიან, ალბათ ყველაზე მეტად ისინი დაისაჯნენ ამ პერიოდში, იმიტომ რომ მათზე მიდის ძირითადი ზეწოლა და ერთი პაციენტი გუშინ მეუბნებდა, დიდხანს აპირებ ცეკვას ახლა. მე მგონი აღარ გამოგიგზავნიან SMS-ს. შენ ცეკვავ და ჩვენ ვაგო ცუდად ავართო და ამიტომ მორჩი ცეკვას. ხო, არა, ეს ხუმრობით რა იმ ადამიანმა, მაგრამ მე ვხვდები რომ რა თქმა უნდა, ჩემი პროფესია გონებრივი ხარჯია. მე 12 საათიდან ძალიან გვიანობამდე აი ესეთ ყარ მდგომარეობაში ვარ და ვზივარ და ვისმენ თუ გავცემ გარკვეულ რეკომენდაციებს. ანუ ონლაინ არის ახლა შენი რეკომენდაციები თუ მოდიან? პირადად ონლაინ. 4 საათამდე ადამიანები მოდიან და ესე იღებ შენ. ელოდებიან ძალიან იცი როგორ არის, ხანდახან გვაგვიანდება ხოლმე და უკვე რო გროვდებიან, ელოდებიან. ძალიან მრცხვენია, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი ნორმალურობა. ყველაფერი აწყობილი გვაქვს საათის მიხედვით. შენი ძილის და შენი რაღაცა მაგრამ ხო, როცა შენ გინდა რომ ადამიანს დაეხმარო, დროს ყოველთვის გამონახავ და ისიც უჭირდება ყოველთვის. მთავარი ამ ყველაფერში არის ის, რომ ჩემმა გონებამ ცეკვის დროს დაისვენა. ამას მივხვდი.
განიტვირთე ხო? ხო, სხეული ეს ახალია ჩემთვის, როცა იღლება, ცუდად გზნობს თავს, მაგრამ გონება ისეთი თავისუფალია. დღეს იმედში რომ მივედი, ჩიტები დავინახე. იმდენი ლამაზი ჩიტები ყოფილა. ანუ გონება როცა თავისუფალია, უკვე იწყებს იმის აღქმას. უი, რა ლამაზი ჩიტები ყოფილა. როგორი სილამაზეებია. მე ხვდები, როცა არ ხარ დაკავებული, როცა არ ხარ ჩაფიქრებული, უკვე რაღაც სილამაზეების აღქმა შეგიძლია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როცა შენს პროფესიაში ხარ ბოლომდე და ესე 24 საათი ჩართული, ანუ შენ მათი პრობლემები მაინც მოყვება რა, ის რომ მუდმივად. და შენ შეუძლებელია რომ არ გტკიოდეს ის, რაც შენს წინ ადამიანს ტკივა და საბოლოოდ უცებ ამისგან ვერ თავისუფლები, რაღაც პერიოდი მაინც მიყვება, როცა მას სერიოზული პრობლემა აქვს, შენ ფიქრობ როგორ უნდა გამოუწო, როგორ უნდა დაეხმარო, რა უნდა ქნა და როგორ უნდა დაუდგე გვერდში, ხო? მინიმუმ და შესაბამისად არსებობს ისეთი პრობლემა, რომელიც უბრალოდ შენი, უბრალოდ ეუბნები, რომ მე ამას ვერ მოვაგვარებ და ეს ამის მიყვარება. თულია ამის თქმა პაციენტისთვის, რომ ის ყველაზე მარტივია, იცით? კი, მარტივია, როცა პასუხისგებლობას იღებ, აი იმის შემდეგ რთულდება ყველაფერი. ხო, მაგრამ ჩემს სფეროში არ არსებობს რაღაცა, რის მოგვარებაც არ შეიძლება. თუ რაღაცას ვამბობ ხოლმე, რომ არ შემიძლია, ცოტა თავს უხერხულად ვგრძნობ, რომ ვიცი, რომ რაღაცა ძალდატანებით, რაღაცა შევა უფრო მეტი ენერგიის ხარჯით ან რაღაცეების დათმობით მაინც შეიძლება. მაგრამ არის ხო რაღაცა სფეროები, რომელსაც უბრალოდ არ ვეხები, ეს არის დამოკიდებულებები, თამაშზე, ნარკოტიკებზე, სასმელს და ამ შემდეგ ეს არ არის ჩემი სფერო. და არ მუშაობ და არ მომწონს ჯანმრთელობაზე, თუ ეს არ ეხება ბავშვებს. გასაგებია, ვერ გაგიშვებთ, რა თქმა უნდა, მესამე ნაწილშიც აუცილებლად უნდა დაუბრუნდეთ, უბრალოდ რეკლამაზე გავალთ, იმიტომ რომ შენს პროფესიაზე კიდე ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს და დაგველოდეთ ძვირფასო რადიო მსმენელებო.